ჩვენ ქალაქზე სასაუბროთ მოვიხმეთ ორი დიდებული ადამიანი დღეს ჩვენ სტუდიაში, რომლებიც არ დაგზარდნენ და სიამონებით დაგვთანხმდნენ, მოვიდნენ რათა თქვენთვის დაგროვებული სათქმელი გადმოეთათ. მოკლედ, ფილოსოფოსი ტარიელ დათიაშვილი ვსტუმრობთ და ასევე ბიჭი, რომელიც რატო არის ერთი და კიდე ვისურვებდით რა კოფი ფასტს, ესე იგი უფლებადამცველი და ჟურნალისტი ბატონი ლაშა მესხი, და სალამი ორივეს. გამარჯობა. მესალმები თქვენს რადიოს ვენელს. ისე ერთად ხვით სინთეში გამარჯობა. რაღაც ისე მომინდა, რომ ხა უცებ გვევღერა სამივეს. აა სიმღერის სამოგახსენ. მე დოლზე დავუკრა. ჩიდიგვეთი მოფრინ. ასე რომ გამოხსნა ხეთერი რა მაგარი იქნებოდა. ისე წარიოდა, რასაც არ დავკვირვები ვარ ღერის თუ არა. იცი, და ერთი პერიოდი გიტარას აჩხაკურებდი? გიტარას საკმაოდ კარგად ფლობ, მაგრამ აი ხმა არ მომ. კარგი, არა უშავს შენ გიტარაზე. ანდა ფანდური აჩხაკუნე, როგორ ფანდურს აჩხაკუნებს. ხო და ლაშა ალბათ ჩავგივონკალებს, ხო? ლაშა სამს სერიოზული ბარიტონი ტელევიზორში გამოდის, რა. გასაკუთრებით მიტინგებს როცა მართავს, სამხმაში ლაპარაკობს მარტო. საპროტესტო ჰეგემონიაშია გარდასახული, განსაკუთრებით მაშინ აქვს კარგი ხმა. მოკლედ, მოგესალმებით, ეხლა სავსებით სერიოზულად. სიამონებით უძღვები თქვენთან ეთერს და მოდი ამ ხუმრობაში სხვანაირად ხوار შეიძლებოდა ეხლა. რაღაცა შევსულიყავით, როგორც იტყვიან ხოლმე ჩვენი რადიო მსმენელების კარდა სასიამოვნო აურაში და დობაში, და ესეთ თემებზე სასაუბროთ შევიკრიბებით ყველანი ერთად. ფაშულის პროვოცირება გაუკეთა ბატონი ტარიელის ბლოგმა, რომელიც ულახახან გამოქვეყდა, და ამ პროვოკატორ ბლოგს ეხა გაგძელება მოდი ვუპოვოს პირდაპირ ეთერში, ანუ თეთრ ხიდზე მოსთქვამდა ბატონი და რატო გაგიხდა ესე საქმე ტარიელ? აი ყოველგვარი ბატონობის გარეშე რატო გვატირებენ ხარ არაკდა? იმდენი პრობლემა მაქვს თეთრიცე ფიქსით ვათენებ და ვაღამე თუ რო გითხრათ ყველა პრობლემები მართალი მარა შევესწარი ასე აჰა სიტუაციასთან ძალიან დამწყდაგული და ჩემი ესეთი მართლაც ცოტა სერბიანი გულისტანები გამოვთქვი. დიახ, ეს მაინც ესეთი მე ერთი რამე მიხარია, რომ ამ ბლოგს მოყვა კარგი გამოხმაურება და ყურადღება მიაქციეს და რაც მე არასდროს არ შემიძლია, მე მთელი ცხოვრება ვწერ თუ რაიმე პრობლემა გააჩნია. არა პრობლემებზე არ წერთ ხოლმე. ნაწერი საერთოდ დაწებული. პროვოკატორი პრობლემებია სულ. ხიდიდან დამთავრებული საკაცობრიო თეორიებამდე, მაგრამ არავის ყურადღება არასდროს არ მიუწევია. არავის არ უკითხეს იქ რო რაღაცა დაწერე, იგი მაშინ დაზგულისხმობა. რაღაცა ეს უცნაური მომენტი მომხდა სასიამოვნო, რომ ამას ყურადღება მიექცა. ეს იმის მნიშვნელობელია, რომ მაინც ადამიანები ამაზე ფიქრობენ რა. და ყოველ შემთხვევაში ეს იმეც იძლევა, რომ მომავალში ჩვენ უფრო მეც გავაკეთებთ ვიდრე თქვენი ზნებართვით. ბატონო ტარიელ, დავიწყებ ციტირებით, რაც თეთრი ხიდი გააფუჭეს, ერთ რამეს მიხვდი ნახევარი საუკუნის სულ ტყუილად მივლი ამ ქალაქში. რაც თეთრი ხიდი ააშენეს, კუკურის არ იყოს და შენ იწყებ ასე შენ ბლოგს გააფუჭესო და სად პოვებთ აი ამ გაფუჭების მიმინო გავიხსენე ხა, ხო იცი? თეთრი ხიდი. ხო, და სად პოვებთ აი ამ გაფუჭების ელემენტებს? და მე კიდე მეორე კითხვა, ტყუილად რატო გემრია თეთრი ხიდის გარეშე ამ თავიდან იმ ხავში დამაკავშირებელი ხაზები გაჭდა? ჩანახატია, მხატვრული ჩანახატი, და მე ნახევრად გადატანითი მნიშვნელობით იმის თქვა მინდოდა, რომ სიამონები სულ ტყვილა უბრალოდ დავდი, ვიგონებდი რაღაც მოტივებს იმისათვის, რომ ამ ხიძზე გამევლო და გამომევლო და გადავდო. სხვა შორის აქვეუნდა თქვა? სხვა შორის აქვეუნდა თქვა? მე შეესავით ხა, შეიძლება ქო თაისელებმა არ იხუმრონ. ესე იგი ანას თხოვენ კამერა მიაბრუნეო და ამიტომ მომიბრუნა, თორე არ გეკმოდი. აქ ტელევიზია არ არის რაღაც რაღაც.
და გააბრუნებია. მე ის გვამინდა რომ სულ სამჯერ ესე გადავიარე ამ ხიდზე. პირველად იყო და ესე იგი ეს ფირფიტები აფრიალდა. პირველ გადავალაზე, მეორე გადავალაზე იყო უკვე რომ მინა ჩაიმსხვა და გუშინ გადავიარე მესამე ჩერთან. ხალხოდი ხომშვიდობა გვაგნედავდა და ეშინიათ კიდეც. აი ეს უცნაური მოვლენა, ყველაზე ცუდი მოვლენა რაც მე ამაში შევნიშნეთ და ძალიან დამაფიქრებელია რომ ხალხს უკვე ეშინია ხიძე გადავა. ეს ნაკლებად არის დაკავშირებული ტექნიკურ რაღაცა საკითხებთან, აი გაფუჭებაში ზუსტად ამას გულისხმობ, რომ ხიდმა ჯერ ერთი ნდობას დაკარგა, მერე ხიბლი დაკარგა და რაღაცა მართლა გაფუჭდა რა ამ ხიდზე. მე რაღაც ვხედავ აქ ალეგორიის ნიშნებს, ცოტა მოგვიანებით თქვენი სამართლე დაგიბრუნდებით, რა ალეგორია იყო ჩადებული ამ თქვენ სათქმელში. ეხა ყველაზე გულად ბიჭს მიუბრუნდები და ვეტყვი, კაცი რომელიც ხო ეშაფოტზე რო გაიყონოს დი ლაღი და ესეთ იქნება, ხო ის მაინც ბრუნავში დაამთავრებს ამ ყველა ფერსა. თქვენ გეშინიათ ბატონო ლაშა? ხიძე გადასვლის? არა, ხიძე გადასვლის ამბილად არ მეშინია, თუმცა რა თქმა უნდა არის საჭირო. აი კონკრეტულად ამ პრობლემას რაც შეეხება არის მოამრავი მითქმა-მოთქვა გამოიწვია ამ ხიდმა სოციალურ ქსელებში. სულ ამ თეთხიძე არის საუბარი და ვფიქრობ რომ საჭირო არის აი თუნდაც ჩვენ რიგის მაქუთაისელებმა გავაკეთოთ, მოვიწვიოთ ვინმე თქვა ნებისმიერი ექსპერტი რამდენად, ნუ ეხა ექსპერტის თვალის გარეშეც ალბათ ხვდებით რომ არ არის ხიდი მზად და არ არის უსაფრთხო, იმიტომ რომ ჩაინგრა, თუ ჩატყდა, მერე რაღაცები დაიჟანგა, ამოვარდა და ასე შემდეგ. ხა მაგრამ მე ვფიქრობ რომ მაინც აუცილებელია რომ სპეციალისტების დასკვნა არსებობდეს და ამ დასკვნის შემდეგ ისევ ჩვენ ხალხმა თუნდაც ჩავკეტოთ ეს ხიდი და მოთხოვოთ ხელისუფლებას რომ ეს ყველაფერი გამოასწოროს ან აღადგინოს ან გააკეთოს. აქ ახლა მთავარი რაც არის ზოგადად რაც ნებისმიერ მთავრობას და მithumetes წინამთავრობას ახასიათებდა არის რაღაცა ძალიან ეგოისტური მიდგომა და რაღაც როგორ თქვათ იცი აი თითქოს პრადვინუტი მიდგომა იმ ისტორიული ძეგლების მიმართ, რომელიც მართლა არის ქალაქის სახე. ახლა ტარიელს ამ ხიდთან დაკავშირებითაც უსაუბრია და მე მახსენდება შესანიშნავი ვიდეო ბლოგი, რომელიც მოედანს ეხება, მოედანმა რეალურად როგორ განიცადა სახეცვლილება და როგორ გახდა არა ქალაქის მართლა გული, რაც იყო რეალურად ქალაქის ცენტრალური მოედანი, არამედ ინსტიტუციებს შორის ბრძოლის ხო გამოფენა და რაღაცა ბრძოლის ველი, რომ აი აქეთ საფინანსო ინსტიტუტი ჩანს, იქეთ ეს პოლიტიკური ინსტიტუტი ჩანს, იქეთ ეკლესია, ბიზნესი და ესენი თითქოს ერთმანეთს ეპეექრებიან, როცა რეალურად უნდა იყოს ეს ყველაფერი პულსაცია. ანუ როგორ რაღაც ის და ქალაქის მოედანზე ხო არის დედა შენობა, რომელსაც ყველას გვიყვარს, ეს არის მესხიშვილის თეატრი და ამ თეატრის ირგვლი უნდა იყოს ყველაფერი, ასე ვთქვათ, მისი ბრძანებლობის ქვეშ, არქიტექტურულად ვამბობ რა. და რეალურად ვიღებთ იმას, რომ აქეთ ის ცალკე ყვირის, იქეთ იმან იმაზე მაღალი რაღაცა აშენა იმან, აგერ თავისი ძალა გვაჩვენა იმან, რაღაცა ვერაკობალიას ძეგლი დადგა და აი ბევრი რაღაცები არის, რასაც არ უდგებიან გრძელვადიანად. მიხვდი? და ანალოგიური არის ესეც ახლა, ხო? მე მაგალითად აი მართლა რო ვაკვირდები ფოტოებს, მართლა აი რამხელა ენერგეტიკა იყო ბაგრატის ტაძარში. სულ როცა ქუთაისში ჩამოვდივარ, არ არის დღე, აი თქვა ჩამოსვლა, როცა ჩამოვდივარ, აუცილებლად მივდივარ ბაგრატის ტაძარზე. ისე მიყვარს და აი მენატრება მართლა ის ენერგეტიკა, რაც იმ უბათო, რაც იყო ნანგრევების შემთხვევაში. ის იყო მისტიკა, ის იყო მართლა ენერგეტიკა, რომელიც რაღაცა გასაზრდოებდა და ეხლა ნუ რა თქმა უნდა კარგია რომ არის მოქმედი ჩვეულებრივი ტაძარი, ხა იქ ლიფტი მიადგეს, იქ რაღაცა გამჭვირვალე ის. აი ეს რაღაცა ეს ხანიგური მიდგომები რომ აი ისტორიული ძეგლების მიმართ ჩემი ეს დაუშვებელია. თუნდაც თეთხიძე ხო გავიგეთ, ეხა გვიკვირს რაღაცა ეს შუშები ვაიმე ჩავიხედე ქვევით, გავგიჯდი, დავდე ინსტაგრამზე, მიემატა 100 ლაიქი. ამ ლაიქების გამო და რაღაცა ამ პოზიორობების გამო ხوار უნდა შევწიროთ ის რაღაცეები, რაც მართლა იყო ამ ქალაქისთვის ყველაზე დამახასიათებელი.
გითხრათ, იცით, ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი ცხოვრების, რეალური ცხოვრების პულსაცია. გადმოდის მოედანზეც, გადმოდის თეთრზეც, გადმოდის რიონის სანაპიროებზეც, გადმოდის მწვანე ყვავილზე და უქიმ ყველგან იმ ჩვეულებრივად იფანტება. სადმე გინახავს რომ მე გარიყული წერტილი, რომელიც ინარჩუნებს იმ არქაულ ნიშნულობებს, რომ აი ეს უბანი ძალიან მიყვარს, აი ეს სადაც რადიო არის, შაუმიანი ეს ქუჩები მართლა იმ ძველი თქვათ რაღაცა პულსაციით და იმ რაღაცა ენერგეტიკით მავსებენ მე პირადად, როცა ჩამოვიდა და საოცრად მიყვარს იქ წმინდა გიორგის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია, ხარების ეს ძველი სახლები, სადაც მართლა რეალურად ქუთაისის პულსაცია იგრძნობა და ის ენერგეტიკა აქ ქუთაის, რაც არა აქ თქვათ სიტყვაზე აღმაშენებელზე წამოჭიმულ რაღაცა 15 სართულიან კორპუსებს. გავიგეთ, ეხა ნახეთ, როგორ რაღაცა, ცირაი, არსებობს რაღაცა წესები, რომელიც წესებიც აუცილებელია. კი, გავიგეთ, რომ უნდა განვითარდეთ გლობალიზაცია, კაპიტალიზმი, ეს ყველაფერი ერთმანეთში, რა თქმა უნდა, უამრავ უარყოფითან ერთად რაღაც დადებითაც თავის თავში გულისხმობს, ეხა შეიძლება ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, მაგრამ მეორე საკითხია, რომ დროს მართალია ჩვენ ვერ შევაჩერებთ ამ განვითარების ტემპებს, თუმცა ჩვენ არ უნდა დავკარგოთ ის, რაც წინაპარმა თავისი ინფორმაცია ჩადო. ყველაფერში აბსოლუტურად ბაგრატის დაძარში თეთრ ხიდში ყველაფერში იყო ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგვეწოდებოდა. ჩვენ ნენელ ამ ყველაფერს შვრით. ისტორიული მემკვიდრეობა მარტო ის კი არ არის, რა ქვია, რაღაცა ფურცელზე დაწერილი ისა. ეს არის ის ყოველდღიურობა, რომლითაც ჩვენ უნდა მივიღოთ ინფორმაცია ჩვენი წინაპრებისგან და ახლა არ ვიცი, მე ძალიან არ მომწონს ის მიდგომა, რა მიდგომასაც აქ ზოგადად ადგილობრივ ხელისუფლებებს. თქვენ არის იცი თუ არა ახალი ინიციატივის შესახებ, რომელიც ულახახან რამ პრინციპში დღეს გაჟღერდა, რომ იგეგმება თეთრი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე ბულვარის გაკეთება. ანუ ის ძველი პულსაციები, რომელიც ლაშას ასეთი ხიბსი აგდებს ხოლმე. ყალში კეთდება ეს ყველაფერი თუ სადღეს? სანაპიროზე. სანაპიროზე, ანუ ის კომარა, რომელიც სანაპიროზე. გააჩნია. აი იქ სადაც ძველი გადაკიდებული სახლები იყო, თავისი შუშა ბანდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიახ, ის არის აყრაში და იმის ადგილზე იქნება რესტორნები, კაფეები, სასტუმროები და ასე შემდეგ და ეგრეთწოდებული ბულვარის ისა და ისა. არა, მე გეკითხებით, კითხვა დავსვი. დიახ, კულტურის მინისტრის მოადგილის ეს არის შეთავაზება ქუთაისიო, მარტო უპარლამენტოდ კი არ დავტოვეთო? ხო, დავტოვებენ ის იმ ადამიანების მოთხოვნილებებს აბსოლუტურად უკმაყოფილო რო არავინ და ის მარტო ქაოსია, ეხლა გასაგებია იქ რა ხდება შემდეგ? აი სანაპირო შეიძლება მართლა ფანტასტიკური რაღაცა, აი ულამაზესი რაღაც კონკრეტულად. არა, მეც მომეწონა როგორც იდეა, მაგრამ ახლა იქ რაღაც ლაშა თქვა, ისე ფინანსებზე დავიშვითო, ფინანსების კუთხით ვერ ამთლა დალაგებული. მარჯვენა მხარეც და ასათვისებელია უფრო მეტად იქ, მე მგონი უფრო ცარიელია, გასაწმენდი არის და ხო, და შენ შესანიშნავი. მე ვფიქრობ იდეა ფანტასტიკურია, სადაც იქ შეიძლება. ხო, რა არის ეს ლაშა? მე მესმის ახლა თქვენი მიტირი, მაგრამ მომისმინეთ, ეს იდეა არის იმდენად ფანტასტიკური, ჯერ ერთი რეალისტურიც რო იყოს, ძნელი დასაჯერებელია, რომ ეს ახლო მომავალში გახორციელდება. მარტივ რაღაცას გეტყვით. აი ჩვენ დავდივართ ხანდახან ჭალაში. მიყვარს ჭალაში და გიყვარს და ჭალაში გასაინება, რაც კაიამიდი არის, რიონხესის და ეს ხო სადა ეს ჭალა დაგვიგაგდი კონკრეტე? აი სადაც ჰესი არის. აჰა, გასაგები. ჭომაში. ჭომაში, ხო. და იქ არის ერთი კედელი. და ამ კედელზე ეს ეკალბარდებით სავს ეს ყველაფერი. ერთი ხელის, აი იქ უბრალოდ ეს კედელი, ეს ეკალბარდებით რომ გაწმინდა და კედელი. უბრალოდ აი რაღაც ვიღაცას მოახატიო. ხო, რა უნდა. და ძალიან კარგი აქცია იქნება ერთ დღეში მოილება. იქაურობა რა ხდება ულამაზესი. ერთ დღეში შეიძლება ამის გაკეთება. იქაურ არავინ ამას არ ეს ახლა ამირანგულში მღეროდა ბიჭობა, ბარი მომეწონს კარიელა. რა თქმა უნდა, გრანდიოზული არის, გაგვიხილეთ მერე და იქნებ წამოვიდეთ ყველა. უბრალოდ გაწმინდა, ჯერ აგერ ქვაფენილი რასგავს ცენტრალურ მოედანზე და სანაპირო ცოტა
გვიანი ცოტა გვიანი იქნება ნუ არა 2019 წლის პერსპექტივაში ძევს ამის დაწყება ჯერ ტენდერი არ გამოცხადებულა წესი უნდა გამოცხადებულიყო ნახოთ როგორ იქნება იდეა უბრალოდ იდეა გითხარით რა ამ იდეის განხორციელება რა ვიცი იქნება არ იქნება რომ მაგნე რაღაცები ეცი ამ ქალაქში არის ადგილები რომელსაც ჭირდება უბრალო ხელისშევლება და უცბად აი მაგალითად თქვენინება რო იყოს რა რომელ ადგილს გააცოცხლებთ რომელ ადგილს ან დაუბრუნდეთ ძველ სიცოცხლეს რა როგორ ლაშას მოწოს პირველესაც რაიონის სანაპიროს მე ახლა ფული და შესაძლებლობა რომ მქონდეს და ამ ქალაქის რაღაც ძალები მქონდეს რომელ სანაპიროს? ხო, რა თქმა უნდა, რიონის სანაპირო. რაზეც ამბობთ თქვენ? რას ამბობთ? ესე იგი თეთრი ხიდიდან ჯაჭვის ხიდის მორნაკვეთზე, ხო? აჰა. ეს არის მთავრესი და იქეთაც შეიძლება წასვლა ეს თლიანად რიონის სანაპირო და ეს ბალახნის მაგალითად მიტოვებული ადგილები სადაც იყო ლითონის ქარხანა ისინი თლიანად მიტოვებული ხარებია იქ შეიძლება ახალის ფანტასტიკური რიონის სანაპირო დიდი დასახლება შესანიშნავია და რა შორს მივდივართ იგივე იმ ხიდების პარალელს რო გავყოთ ახლა რუსთაველის ხიდზე რო გადადიხარ მარჯვენა მხარეს საოცარი ნაგავსაყრელია ისეთ ფერად-ფერადი ნაგვები ფრიალებს თავისი პარკები და თავისი ვიღაცის გადაგზავნილი ჩანთები და ტანსაცმელები და ტრუსები და ლიფებით გაგიჟდები მოკლედ რა ამასაც არ უყურებს ჩვენ ქალაქის ხელისუფლება თქვენ ბალახზე გაქვთ აქცენტი და იქ საოცრებები ხდება სხვათა შორის რამდენიმე ფოტოს კი გადავიღებ მაგრამ ხაღაძებისა შე და ვიცი რაზეც ამბობ და ასეც სამწუხარო ეს უკვე კულტურის ამბავია. არა და ამას წინათ წავიკითხე ერთი ადამიანის ეგრეთ წოდებული რეცენზია მიყვარს ქუთაისი ერთ-ერთი სუფთა ქალაქია საქართველოში. რაღაცას ჩამოს ტურისტებს სტუმრებს მოსწონ ჩვენი ქალაქი, გინდა იჯერეთ გინდა რა. ჩვენ გვაქვს ეთყობაზე დიდი პრეტენზიები. როგორ უნდა მოწონდეს ქუთაისი შესანიშნავი ფანტასტიკური ესეთი კლასიკური ქალაქია. დასალური ტიპის და აქვს თავისი ღირსებები რაღაცა იცი რა არის და სააკაშვილის ეს ამ მაგალითად ფასადების პოლიტიკა რაღაცა მაინც შეცვალა. კი, გასაგებია, რომ ჩვენ რთულ სიტუაციაში ვიყავით და ეს მშენებლობა ვიდრე გადაიქცეოდა პროპაგანდა და იდეოლოგია და აღარ დასრულდა და ადამიანი საერთოდ დაევიწყეს, ვინც იმ სახლებში უნდა ეცხოვრა და საერთოდ მარტო სახლებზე იყო ყველაფერი აგებული და ეს ფასადი გახდა მთავარი მოქმედი პირი, ეს არ არის კარგი. კარგი არის რა იცი, როცა აი რაც არის იმას გამოაჩენ უფრო უკეთესად. ესე იგი პოტიომკინის სოფლის მოწინააღმდეგე ხარ ხო ტარიელ? პოტიომკინის სოფელს აშენებდა ძირითადად მაინც თირფასი ყოფილი პრეზიდენტიო და ეხლა რას აშენებთ? ამაზე კი ფიქრიათ? კაი მაშინ სტოპ პოტიომკინი. ახლა აბსოლუტური უძრაობა ქალაქში არაფერი არ ხდება საერთოდ. საერთოდ არაფერი არ ხდება. კი რაღაც ფუჩები კი სულ არის გადათხილი და ამ ბოლო დროს როგორც იქნა რაღაც ქვაფენილი ისეთი ქვაფენილი გამოჩნდა. კესას არ მოგამტრევიეს კუჩებზე რო აი მოგეწონება და გულზე აი მაგალითად აქვე კარგიც უნდა თქვა როცა მე ვამბობ ამას ჩემი გაჩერება თქვენ გამეკრიტიკოს ახლა ამასაც მოხვდა ისე ფეხით სიარული მიყვარს ხამღამობით მარტო მუსიკის თანხლებით და აღმოჩნდი თქვენ წარმოიდგინეთ 2 საათსა და 40 წუთის განმავლობაში ჩვენი ქალაქის ღამის კუჩებში და ერთ კუჩაში მოხვდი და კარგა ხარი არ დავიჯერე ეს იყო თბილისის კუჩა ისეთი ლამაზი ისეთი კეთილი. არა, ეხა გაგივლიათ პატარა წარი. აი, ეხა გაიარეთ და პატარა მონარცე გეკონებათ თავი. ნაში შედა მოხდეს. საინტერესოა, იგი აუცილებლად. კი, კი, კი. სხვაშორის ეს ქუჩა ძალიან დიდი ხანი გადაკეტილი იყო და მოძრაობას აფერხებდა და იქ ძალიან დიდ უკმაყოფილებას იწვევდა მოსახლეების, იმიტომ რომ მართლა მე მგონი ერთი წელი იყო გადაკეტილი, მაგრამ შედეგი ამ ეტაპზე ეხა ახალ გახსნილ თბილისის ქუჩაზე ნამდვილად თავისი ლამაზი ლამპიონებით, თავისი მე ვფიქრობ რომ კულტურულად დაგებული ყო სხვაში პირველად ასე ჩანს ერთჯერადაც რო შევხედე, ასფალტით მოკოხტავებულია თბილისი. ხო გეუბნები, აბსოლუტურად მე ვფიქრობ რომ ქუთაისში არ ვიყავი და მე ვფიქრობ
რომ ქუთაისში ვიყავი. იმდანაც სხვაგან ამოვყავი თავი და კარგი იქნება თუ იმ ფარნებს არ ჩაამტრევთ ბატონებო. მას რამდენჯერ გააკეთეს აი თუნდაც ნინოშვილის ბაღს რო ეძახიან, იგი ლამაზი გაკეთებული იყო, მოპირკეთებული იყო, გაფსყინებული იყო და ეს ლამაზი პატარა ესეთი ბურთულებიანი განათებები ირგვლივ მთელ ბაღს და მე ჩერი 1 დააკ და მე 4 დააკ და მე 10 დააკ და მე 100 დააკ და რატო აფუჭებენ ამას, რატო ხელყოფენ? რა უნდათ უკეთესია? მე მგონი სპეციალურად შეუჩდებიან ხოლმე და ამით ვინ რას ამტკიცებს, ეს უკვე სხვა თემაა. მე საბოლოო ჯერ საერთოდ მოხსნეს და დაჩახლა ბაღი გაუნაცებელი, მაგრამ მე ვაპარაკობ უბრალოდ ამ დამოკიდებულებაზე, ამ უძიერებაზე და მე მინდა იმ ფარნება თბილისის ქუჩაზე რომ ჯერჯერობით ყველა კარგია და ყველა მუშაობს, ახლა მეგონა რომ ადრე რომ მეფარნები მიდიოდნენ და ანთებდნენ, სადაც ამ მიადგენდნენ ახლა კანდენი შამს კიბეს და ჩააქრობდნენ, ნერი კაი შეგზნება იყო ალბათ, ეს იყო რაღაცა პირველადი შეგზნება და მინდა რომ კაი ხანი იყოს ასე რა მოვლილი მოფერებული ერთადერთი აი ძალიან უცნაური მომენტი არის ამ ჩვენი არქიტექტორების ძალიან მიკვირს რომ ა ჩვენ ჩვენს ქალაქს აქვს ორიენტაცია აღებული ტურიზმზე ხო ბუნებრივია იმიტომ რომ ახლა ჩვენს ვიძრე ეკონომიკურად თავყავდებით და ქარხებს ამაშენებთ რაღაცით უნდა მიარსებოთ და ჩვენ გვინდა ბუნებრივია რომ ტურისტი უნდა მოვიზიდოთ ქალაქში ტურისტის ბუნება როგორია ხომ დაიცოდე რა როგორია ბუნება ტურისტი ბუნება ანუ ტურისტი სპანს და ჭამს თვალით ხო გაგიგიათ ასეთი გამოთვლით თვალის სპანს და ჭამს ანუ იმას აინტერესებს უპირველეს ყოვლისა არქიტექტურა ჰმმ ძეგლები რაც არის ღირებული არქიტექტურული ძეგლები პერმანენტ ეს გალერია ცოტა ვისაც ესენი გალერეებში დადიან მაგრამ მაინც არიან ამიტომ უნდა გააკეთო შენ თუ გინდა კულტურის და შენი კულტურის მართლაც პოპულარიზება ხო გალერეებს უნდა მიხედო და ეს უნდა გაიტანო აქ გაკითხავენ ხო აქ ტურისტები ჩამოდიან თელესოფლიოდან და აქ მიაწოდე რა უნდა გაკეთოს ერთ ციფრში გამწევ ვერ გაგვაქვს სადუ არსადან უნდა გატანა არაფერს აგებდია თვითონ ხო მოუწვე ამ ხალხს ეს ერთადერთი რაც ქართულ არქიტექტურას ახლა მე მაგის პროფესორი არავარ არქიტექტურის მაგრამ მე მიყვარს არქიტექტურა და ამ საკითხზე ბევრი დე რაც ვიცი გამეგებ ერთადერთი ქართული რაც შეიძლება არქიტექტურაში არ ჩვენსიული ამ ქალაქში არსებობს და დავარქვა ჩვენ ეს არის ქართული არის ქართული აივანი აი ხის აივნები რო არის მე მიკვირს ჩვენი არქიტექტორებს აშენებენ სახლს და ქართული აივანი არ აქვს საერთოდ არ ჩანს არსად და თუ პუშკინის ქუჩაზე ხო არის ეს ძველი აივნები ისიც დამპალია და გადასარჩენია და აღსადგენია მეგეონები ახალი პროექტს რო აშენებ ამ კომპონენტს რატო არ ითვალისწინებ ერთადერთი რაც მართლაც და შეიძლება დავაკარგო ხის აივნები უკვე პრაქტიკული აღარა მალე ფუჭდება და შეიძლება ქართულია მაგრამ და ყოველ შემთხვევაში რაღაც ისტორიული ეს აქვს გესმის ფუძე ჩვენს კულტურაში ხო ამ აივნებს ეს ამას არ იყენებენ ამას არ უვლიან უძველეს რაღაცებს ამ ლაშა შენ რა არქიტექტურულ შესწორებებს შეიტანდი გააქვს ახლა ისე იყურები რაღაც დაგროვებული გაქეხა და რაღაც აი ისე მიდესო რაღაც კონკრეტულ თავრობაზე და რაღაცა მე რა სიცოცხლე ჩვენ დიდი ხნის პრობლემაა კაცო და ესე და რიგი ადამიანებს ნორმალურ ქვეყნებში მე ასე ვფიქრობ არ უნდა ინტერესებდეს თავრობის წარმომადგენლები სახელები გვარები ტიტულები იმდენად არ უნდა ჩანდნენ ისინი მისაქმეს უნდა აკეთებინა. ჩვენ ზეპირაცის ხმას ამოიღებდეს ერთ რამეს კიდე დავამატებ, რა? ანუ მარტივი რაღაცაა, ხო? აი თავრობა რატო არ მაინტერესებს ახლა მე ვინ არის თავრობა და ვიზე ვლაპარაკ კონკრეტულად არ არის. ისე მალმალი ისვებია, ტალელ ვერ დაეწევია. ის რითაც ეს კეთდება ეს ყველაფერი. ამ ქალაქში ეს არის გადამხდელების ფული. ჩვენი ფულია. ჩვენი ფულია, ხო? ანუ არ თავრობას არ მოაქვს არ საიდან. თუ არ მიაქვს იქეთ. ხო, თუ იქეთ არ მიაქვს. მიაქვს და როგო. კრიბავს ჩვენგან ფულს და კეთილი ინებოს და ჩვენ შეგვეკითხოს, აა, რომ გადამიკეტავ იქ იმას, რა ქვია, რაღაც ხიტს და მე ვაკეთებ და არ დაგანახებ, გესმის ჯერ არ და რომ გავხსნი მე ნახავ რას გავაკეთებ და
რატო მოიტანეს ბატონო თეთრხიძე მშვენიერი ბუტაფორიული ქვები, მაგრამ მეორე დილასვე გააფრესული. ეს კიდე სხვა ტრაგედია, ვის როგორი, აი როგორ შეიძლება ასეთი დაგანახეს და გააფრესეს. არა, ეგრე არისო. აბა როგორ იყო? აქ ხა არის. ანუ ეს თემის მომენტია, რასაც ჩვენ ხარჯავ, რასაც ჩვენ ფულს ვიხდით და ჩვენ ფულს ვიხდით სერიოზულ ფულს ვიხდით. მე მაგალითად მე რასაც ვიხდი ხანდახან მე ომის ინვალიდი ვარ და რაღაცეებში მაგ შეღავათი, მაგრამ ყველაფერში არ მაგ შეღავათი, ხო? მე მიხდება და ფულის გადახდა. აჰა. ეს ბიუჯეტში შედის ჩემგან ფული და მე მაინტერესებს ეს ფული სადმედის, იმიტომ რომ 20 ლარი ხანდახან მე 2-3 კვირა ყოფნეს. რა ვიარსებ. გესმით? ეს სულაც არა მოგონიანობა. რა კარგი რეცეპტი ქონია წალიეს 22 კვირა 20 ლარი ყოფნის. ხო გასავლ, მაგრამ თუ მიასასულებდი. ისე ხო არა ჩატლადი დიეტა, ვაღარც მაცივარს ვიღებთ კვარს დავედეთ ხელის გუზე, უყურებთ ვაბრუნებთ რაღაც. ხო, ნუ კეთილი ხალხის გამომასე. ანუ შეგვაკითხეთ რა ეს ჩვენი ფულია, ეს თქვენი ფული არა, ეს არავის ფული არაა, იმიტომ არ მაინტერესებს მე ვინა ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ფული მაინც ერთი და იგივე ფული დევს, იქ ჩემი ფული დევს და იგი ვიღაცა ხარჯავს თავის ჭკუაზე ვიღაცას. გენიალური იდეა მოვიდა, აუ მოდი აგი ამ ფულით აღა გავაკე ტარიელას ფულებით. მოდი გავაკეთო. ლაშა ტარიელას დე ანა აბა. ხები დავდგა დავამოწაიო. რა უნდა ხიძე ქვას ჯერმის მოაფიქრე. ქვა არის გენიალური ლანდშაფტია, ერთ-ერთი საუკეთესო რაც მე ცხოვრებაში ვინახავს. აჰა მაგის ავტორმა რა იფიქრა, იცით? მიხდა რომ ქვა ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ეს თეთრი ხიდისთვის. იმიტომ რომ თეთრი ხიდი რაცა 80% ზუსტად ის ქვა. მე თეთრი ხიდი მინდა გააკეთოს, თეთრ ქვებზე უნდა გადაგველო. თეთრი ხიდი კონკრეტულად თუ ვილაპარაკებ, კი უმლამაზესია და მე ძალიან მიყვარს, მაგრამ მოდი რა ღირებულების მიხედვით და ის ხიდი მაინც არ ახლა პარიზელები რომ პარიში დადგამდნენ. კი ბატონო. ეიფელმა ეს რა ქვია დაგვიხატა, მაგრამ ახლა ნუ თეთრი ხიდი მაგრამ მოერგო გენიალურად ამ ხეობას. ფანტასტიკურად თვითონ ამ ქვებმა დახატა ეს. როგორც პარიზს მოერგო ეფელი. რაღაცა ვფიქრა, აუ ქვა რაღაცა და ქვა რა უნდა ხიძე ქვას. ქვა აქედან უნდა უმჭრიტო ეს ჭრეთის ესთეტიკური ჭრეთის ხელოვნებაც. ისედაც ხო საკვეცია, რა თქმა უნდა ავანგარდია თეთრი ხიდისა, რატომ უნდა შევქრა რაღაცა? მართალია. ხიდებს მიტოიგონებდნენ რომ ბარიერი გადაელახა წლების, მიწის, ქვეების, დისტანციების. თქვა პრინციპში არის, აი მეც მაღაზზე ვიყავი და ვარ და ყველა მე ვფიქრობ რომ მაღაზზე უნდა ვიყოთ, იქიდან გამომდინარე რომ ეხა ისიც არასწორია რომ ვინ არის ქუთაისის მერი არ ვიცოდეთ, თქვა ვინ არის თანამდებობის პირი, კი არ უნდა ვიცოდეთ. ჩვენ უნდა ქირაობდეთ მათ როგორც სერვისს და ჩვენ მართლა დაკრულზე უნდა ცეკვავდნენ, იქიდან გამომდინარე რომ წლების განმავლობაში ეს კულტურა, ეს არ არის რაღაც სადღეს სადაც მიწევს ეთერებში ყოფნა, ამ აზრს ეხა არ არის ეს სადღეგრძელო, ხო, რასაც ვამბობ, ეს არის რეალობა, რომ შენ ქირაობ მთავრობას, რომ შენ მოგემსახუროს და შენი ინტერესი გაატაროს. მერე როცა უკვე შენ აღიქვამ ამ სივრცეს, თუნდაც ქალაქს, თუნდაც იმ ნინოშვილის პარკში არსებულ განათებებს, სხვა განათებებს, ხიდებს, ქუჩებს, სკვერებს და ასე შემდეგ, როგორც შენსას, როგორც შენ სახლს ისე აღიქვამ, ხო? მე რა თქმა უნდა, შენ თვითონვე მოული ამ ყველაფერს და თუ ვინმე რამეს დააშავებს პირიქით, შენ გამოასწორებ და შენ არ მიცემ ამ ყველაფრის უფლებას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს მართლა შესაძლებელია ჩვენი მიდგომა თვითონ ამ ქალაქის მიმართ, ხო? ცოტა გამოსწორდა ლაშა. რა თქმა უნდა, გამოსწორდა, რა თქმა უნდა, გამოსწორდა და კიდე უფრო მეტად უნდა გამოსწორდეს. ვფიქრობ, ეხა რა თქმა უნდა, შეურაცხყოფა არის ჩემთვის, როგორც რიგითი ქუთაისელისთვის. აი თუნდაც ეხა ავიღოთ ის ფაქტი, რომ რაღაცა როგორც ვიცი, ეხა შეიძლება ზუსტად კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ როგორც ვიცი, ამ თეთრი ხიდის შესახებ რაღაცა ტენდერის კითხვის ნიშნები არსებობს, რაღაც გამარტივებული ესეთ მოიგო ვიღაცა, მერე გაბრაზდა ის ვიღაცა, მერე ანუ ხიდზე ვაპარაკობთ რეალურად ქალაქის მართლა ერთ-ერთ დამახასიათებელ რაღაცას. როგორ არის ეს, ისა რა ქვია, კორპუსიან, მარკეტიან, ბუტკა, ხო? ეს არის ხიდი, რომელიც ინახავს ისტორიას, რომელიც ინახავს მოგონებებს. სიმბოლო არ ჩვენი ქალაქის და ამ სიმბოლოს რას უკეთებს, იცი რა, ის ვიღაცა ვიღაცაზე გაბრაზდა
და ის ქვები რო ახსენეთ, ის ქვები მოყარა იმ ტიპმა. თუ არც დააგებ თუ ერთი თქვენიცო რა და დაყარა ჩვეულებრივად და მერე წაიღო. ანუ გაბრაზებულ გულზე მოყარეს ის რაღაც. გაბრაზებულზე წაიღო თუ მოიტანა. რა თუნდა ხიდს, რა თუნდა ხიდს რაღაცა ინსტალაციები, რა თუნდა ხიდს რაღაცა სპეცეფექტები და ბარემ რემბო და ის დავაყენოთ აერში მსროლელები და შრეკი დავაწვინოთ და ეს ეხა მულტფილმი ხო არ არის ეს დალოცი ეს ყველაფერი ინსტალაციები. ხო აი ამ ქვებზე არის ხატროები მაგალითად რომ ქონდათ ფანტასტიკური იდეა რომ თეთრი ხუნგი რაღაცა თეთრი ქვების რაღაცა მონაკვეთის შეგებო ამდოდა სხვადასხვა ფერები. აჰა. ესმე? ну как сагабабда. ეს რა თქმა უნდა დროებით შეიძლება იყოს, მაგრამ საინტერესო ისა ქვები შეიძლება ანუ ადგილი თეთრი ხიდი არის ადგილი საიდანაც აი ქუთაისში თუ ყველაზე სერიოზული ლამაზად ჩანს ლამაზი ადგილზე ეს არის ისა გარემოს რომელიც ჩანს თეთრი ხიდიდან ხო გასაკვირებს ეს ხარ როცა თეთრი მაგის ძალა დიდი ეს დიდ ნიშნ დიდ წილად თეთრი ხიდის მაგი რაც აქვს თეთრიც ეს არის იმ გარემოში რაც ეს არის რასაც ხედავ თეთრი ხიდიდან თვითონ თეთრი ხიდიც ლამაზია კი ბატონო ისიც ლამაზია მაგრამ ამ გარემოს გარშე თეთრი ხიდი მაგალითად გადავიტანოთ თეთრი ხიდი და დავდგათ ჯაჭვიშხედის მაგივრად ადგილზე და ჯაჭვიშხედი აქეთ გამოვიტანოთ. სულ არ მოუხდა. დარწმუნებული ვიყავ, ჯაჭვიშხედი უფრო მაგარი ხიდი გახდება. იმიტომ რომ ის ადგილია, ხო რაღაც ეს განსაკუთრებული ქარიზმატული, ცოტა მისტიკური. ადგილია, მართლა აი ფანტასტიკური ადგილია და ეს ფელი გარემოა აქ ის დამაინტერესებს მეგობრებო, იქნებ ფლობთ ინფორმაციას თავიდან, როცა ეს დამონტაჟზე ეს ხიდი ჯერ კიდე გასულ საუკუნეში, მაინტერესებს რა იყო აი ქვემოთ, როგორც ეხარაც ხან ისა ეგეწოდებული რაღაც გარკვეული მასალისგან დამზადებული ფიცრებით იყო, მე რე ახლა იყო და ჟესტის დაგეს თუნუქი და თავიდან რა იყო, ზოგადად რა არის ყველაზე მისაღები მასალა, რომელიც სავალნაწილს და ალამაზად და გამოიგონეს რა ჩვენთან შემოვიდა მანამდეც იყო ევროპაში გუდრონის უკვე ხმარობდა მაგრამ ჩვენ და გვიან შემოვიდა გუდრონი და მანამდე რა იყო მაგრამ ხო და ან მე რასაც ფიქრობდა მე მგონი ტარიელ ზამეთ ახობა იდეალურია რომ ეს საფეხმავლო არის და უნდა იყოს ასეთად ჩემი აზრით ჯობია რომ არ იყოს მანქანებისთვის და საფეხმავლო ესე დაგგაგონისტები აკეთებდა მარტო რაღაცას ამ ხიდს მაგრამ ახლა ეს ზართული საკითხია იმიტომ რომ ადრე ჩემ ბავშვობაში დადიოდა სულ მანქანა და ახლა ბევრი არის მანქანები დადიოდა ხიდზე ხო რაღაცოლებრივი გამოფენა გადაღებული კადრებიდანაც გადასარევად ჩანს სხვა ფილმებიდან როცა დრო ამ ხიდს კეტავდნენ ისინიც კაც დავშათ წელიწადში ერთი თვე და იქ რაღაცა მარტო საფეხმავლო ხდებოდა და იქ რაღაცა შიგადაში არემო ისე გიფიქრეთ იმაზე ის კულტურა საწავი და თეთრ ხიდზე რომ ადიოდნენ და დავშათ შობლიური რვა ნომერი და რაღაცა იყო ასეთი მე არ მომსწრები ყოველ შემთხვევაში ეს მანამდე შეიძლება ყოფილიყო და ეს ტრადიცია რომ 90-იან წლებშიც კი იყო ხიდიდან გადახტომები და ისინი ხო მე აღარ გა აღარ გა არა თეთრებზე სუფრის გაშლა და კეიფი და რაღაცა ბიგრიკური სიტუაცია. მე არ მახსოვს მაგალითად. კონტროლის მეტამორფოზა მოხდა ჩვენ საზოგადოებაში ეს სვანაის საკლებისაგან იმაგი რომელიც ვიფიქრია ბევრი მაგალითად გამისვია კითხო, მაგრამ მოგფიქრებიათ ასეთი შეკითხვა, ხო? აი თუნდაც ეს მშვენიერი კადრები გადაცემიდან ფილმიდან არაჩვეულებრივ გამოფენა, როცა თავარი მოქმედი გმირები ზიან და აგულიერის თავი თავის მეგობართან ერთად შობლი რვა ნომერ შეექცევა. ისე მომინდა ამ ეს ფილმი, მგონი მე 100-ჯერ არ მაგ ნანახე თუ 100-ჯერ არა. ისე მომინდა რომ დამენახა. მე ცხოვრებაში არ მინახია ახლა ერთ ცოტა იმისკენ ჯაჭვის ხიდისკენ ქვევით ჩასავალში ჩვენ ჩავდიოდით მაგალითად და იქ ჯდებოდით და კიდეც რაღაცებს სვამდით და ხალისობდით მაგრამ
კონკრეტულად თეთხიდან მე ამარახოთ არაზოს ამინახოთ. დავიდეთ, რომ გამოსაფხულდება შეგვიძლია წავიდეთ. თუმცა ეს ზიში არის ფანტასტიკური საბირჟაო და კაისო კონცერტები იშლებოდა, იმართებოდა 90-იანი შემდგომში. ბოლო მოვლენა რა თეთხიდან და თეთქვებთან, უფრო სწორად თეთქვებთან კავშირდება, ეს იყო სოფია შანდიგინას შიშველი ფოტოსესია, რომელიც გამოდის მის გადაღებას თავピრი დაუნდრიეს რატო და რატო შეურაცხავი ჩვენი თეთრი ხიდიო. აქვე გვაუწყებენ რომ თეთრი ხიდის იატაკი თავდაპირველად იყო ხისო. დია ხისო. მეც იყო ძინამორბედი სიტუაცია ხის, ახლა რაღაც განსაკუთრებული ხის მასალისგან დაამზადეს, მე მახსოვს. კაიხანი იყო გადაკეტილი მაშინა, სადაც 2011 წელს გააკეთეს თუ არ ვთდები. ანუ სადამდე ახლა ეგრეთ წოდებულ ჟერტს მოაგებდნენ. წარი შენი ანტიმუზის ხის ყოფილიყო ალბათ, იმიტომ რომ ეხა ყველაზე მთავარი რაც არის, აი რაღაც ასოციაციები გვაქვს ყველას, ხო, აი რაღაც ადგილებთან მიმართებაში, როცა მივდივართ მეგობრებთან ერთად, ეხა მე მაგალითად ბევრჯერ ყოფილვარ ბოლოპერი ბოლო დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით ამ თეთრხიძე და აბსოლუტურად ყველა ჩემი თანამგზავრი ამბობდა რომ აი შინია ფრთხილას რაღაცა და ხო ანუ იდეა ხო არის ეს რომ აი თუნდაც იმ გამჭვირვალეობის იდეა რა ჩავყვეთ ეხა ვინც ეს გააკეთა იმის თქვა იმას ხო ქონდა რომ იქ არის რაღაცა ტექსტები რომელიც ქუთაისზე ძღნება და რაღაცა სტრიქონები არის ამოღებული ქუთაისზე ფილებს ეწერიათ ლექსები გამოსე შემდეგ ამოტვიფრული ეს ერთი და არის კიდე გამჭვირვალე შუშა რომელიც ნუ უნდა გაიხედო დატკბე თეთხი შეხედო და ეს ყველაფერი აი ეგ იდეაც ხო ახლა რო თქვათ რომ ნუ შეიძლება სისულელია მაგრამ არის ნუ რაღაცა არის ხო დევს იდეა მაგრამ ამ დროს ხო შენ ვერც იმ სტრიქონზე ვერ ფიქრობ ვერც თეთქებს უყურებ ერთადერთი გაქრო ბოლომდე გადახვიდე რა ხალხური ძალიან საშიში სიგნალები აიღო ხიდის კიდეებში საკმაოდ დიდი ადგილია დატოვებული, ზო ადამიანი ჩავარდეს. ანუ ამ შემთხვევაში საუბარია ამიტომ უსაფრთხოების კუთხით. უსაფრთხოების კუთხით ეს ხიდი არის დასრულებული. ბავშვებისთვის განსაკუთრებით. კომპოზიციურად და თვითონ არქიტექტურული ნიმუში, ეს თეთრი ხიდი არის დასრულებული. რა უნდა სამისებებ ახსენებს. ეს არის. ახლა უნდა ხელახლა ხო ველოსიპედის გამოგონება. ხების დაყრა თუ იყო საჭირო ეიქელი და ამონდა იბა გაითვალისწინებდა. გვეკითხები არ შეკითხვა აქვს ესეთი ბოდიშთო მაგრამ ეს პატიოსანი ხალხი ვინ არის აგ შემოგვიერთდნენ და თქვენი გასწობა უნდათ ბატონო წარი ჩემი ნადია ვალერი გენებაშვილი წერთ ვინ დადებითო და აუხსენით ახლა მაინც ესეთი ფოტო გენტელეგენური ხარც რა ლაპარაკო თქვენი ქარიზმატულობით მოხიულეთ უკვე ტელემაყურებლები ფილოსოფოსი წარილ დათიაშვილია ბატონო ვალერი გადაცემის სტუმარი და ასევე წერალ ვიხუმრე ჩვენი სიმპათიურ სტუმარზე ქართველი მარლონ ბრანდო ლაშამესხი ერთი სიტყვით ამას ან აი რას უნდა ჩავეჭიდოთ ლაშა ზაგარტი ახლა მე იმით არა როგორ გეკადრებს გეთაყვა არა და ცოტა არა ცოტა შევლაპარაკებო რას უნდა ჩავეჭიდოთ რას უნდა ჩავეჭიდოთ როცა ასეთ პროექტებს ვაკეთებთ ხო და როცა რაღაც გვინდა რა მაინც და ისევ და ისევ კიდევ მეორებ ასეთ უხერხულობა და ცუდი განწყობები რო არ შეიქმნას მაინც უნდა ჩავე და მაინც ამგვარი პროექტებს როცა ახორციელებ ხარს უნდა კითხო. როგორი ფორმით არჩევოს ჩელათე საბჭო? იქ არიან წარმომადგენლები სხვადასხვა სეგმენტიდან და ეგ ურჩევენ ახლა. მე ვიცი რომ ჩემი მეგობრებს არიან, მაგრამ ბოდიშს ვიხდი მართლა. ყველას მართლა დიდ პატივს ცემ ამ ჭევ ნუ უმეტეს ვისაც ვიცნობ, ეხა ვისაც არ ვიცნობ შეიძლება 500 კაცია, მაგრამ ვისაც ვიცნობ რამდენიმე ადამიანს პატივს ცემ და არის როგორი რაღაცა ისი რომ ყველაფერსო თავი დავანებოთ რა. ამ გვარად, აი ეს დამოკიდებულება რაღაცა ქუთაისის მიმართ, ეს რაღაცა ქუთეისი დან დაწყებული და იმით დამთავრებული, რომ ვიღაცა აი ჩვენ ამჟამინდელ მერზე რო ეს გაუთავებელი ღლიცინია, სიცილი დაცინვა, თუნდაც ამ თეთრ ხიდზე რო
ეს მე როგორც რიგით ქუთაისეს მიტყდება რა და თუ მრჩეველი ხარ, თუ მრჩეველთა საბჭო ქვია და რაღაცა, ხო აი რაღაცა გააკეთე, რომ ხო იზახს ის კაც გამოდის ის მერი ვინც არის, ხა მე სიმართლე გითხრა, აქ დავიბადე და გავიზარდე, მაგ კაცს არსებობს შესაძა, არაზრს აფერი არ მწოდნია, არც ვიცოდი და არის როგორ რაღაცა, იცი რომ მუდმივად არის რაღაცა შაყირის ისა და დიდი ბოდიში, მაგრამ არ არის ეს ქალაქი საშაყირო ქალაქი რა და თუ შენ ხარ მართველი და თუ შენ ამ ქალაქის სახე ხარ, უნდა იყო ამ ქალაქის სახე რა და უნდა იყო, ხო ხო მაგას ვიძახი რა და ეს მრჩევათა საბჭოს მოიმართოს იმისკენ და რომ ეს იმიჯმეიკერობა შეიძლება ხო იმიჯმეიკერი არაფერ შუაში არ არის, მე არ ვამბ, აი მაგან დაღუპა ყველა ხელისუფლება რამ რო აი რაღაცა აი რასაც წერმან თქვი რა რომ ლაიქებისთვის ხო არ ვაკეთებთ რა რაღაცებს მაგის ედავატებს რაც ვაკეთებთ ხალხისთვის, ეგ მიდგომა უნდა კონდეს ყველას რა რომ ეს არის არსებობს მერის პრია სამსახური და უნდა ზუნადეს ამ ელემენტარულ თემებზე რომ ის რენომეს ეცემა და აი ერთ პატარა მაგალითს არის ბოდიში და აი შეიძლება არჩენარიც რა და შეიძლება გაგიკვირდეს რა ჩვენ ვიცით დღეს მართლა აი რამდენი ადამიანი არის შიმშილის ზვარზე, რამდენ ადამიანს ელემენტარული საკვები არის ქუთაისში, არის წარმოუდგენ, ხა ბოლო ერთი თვეა ხშირად მიწევს ქუთაისში ყოფნა და ვაკვირდები ადამიანებს და აი ამ ხელა უპერსპექტივობა, ამ ხელა მართლა წარმოუდგენლა დიდი პრობლემები, თავი რო დავანებოთ ჯანმრთელობის პრობლემებს, თავი რო დავანებოთ იმას რომ ნახევარი ქუთაისი არის დაცლილი კაცო, ყველა გაცლილი და სხვა რაღაცას ვიძახი ნახე და ამ ფონზე როცა უამრავი გაჭიროება გვაქვს, უამრავი რაღაცა გვაქვს, წამაწყდა, წავაწყდი ასეთ რაღაცას, რომ აი ტორპედო სტადიონის წინ დაიდგა, ადრე რო იყო თუ გახსოვს, ჩემ ბავშვობაში მე მახსოვს სოფლებში აი სამტრედისკენ აქეთ იყო ესე აშვერილი დიდი და ბურთი, წყლის ბურთის ქონა ბაკები თუ გახსოვს, რკინის ბაკები, რომელსაც ჰქონდა ბურთის ფორმა. კი, როგორ ახაც არის. ეგეთი ბაკი საჩხერისკენ ბაკი. ეგეთი ბაკი არის დადგმული შუა მოედანზე. ოღონ არ ესთეტიკურად, ანუ როგორც იმას კი არ ვაფასებ. ჩვეულებრივ მე გამიჩნდა ასოციაცია, რომ ახლა კი ქუთაის არა აქვს 24 საათიანი წყალმომარაგება და შეიძლება მაგიტო რაღაცა ჩადეს ამ იმა რა ქვია მერიამ, რომ აგერ წყლის ბაკი დაგიდგა. მერიამ დაუდგა. ანუ ბაკი ბაკს გავს რა. არის საჭრო არა არა, სხვა რაღაცას ვიძახი. ჩვეულებრივ მონუმენტია, არ არის წყლის ბაკი, ბურთი არ, რკინის ბურთი დადგა მერიამ, რომელსაც აწერია ფის და არის შვიდობის ბურთი, ასე ქვია. ანუ და არის ხელოვნების და 17000 ლარი ბიუჯეტის ფულიდან გადაიხადეს ამ რკინის რაღაცაში, რომელიც გავს მართლა წყლის ბაკს. ხო და ეთქობა არაპირებენ უახლოეს წლების განმავლობაში ოჯახაშენებულები წყიმას 24 საათი ჯერ სად უნდა გამოყოთ თავი რომ დღემდე გრაფი ვიღაცა გრაფიკით იბანს ადამიანის ხო ქუთაისში აი წარმოუდგენელი სიტუაცია ხდება ხო რა ხო და მაგას ვიძახ ესე იგი მერიის პასუხი ესე ქვეცნობიერი თუ არაცნობიერი აგი წყლის ბაკი დაგიდგი 17000 ლარიანი რომელიც არის ფის და მონუმენტი და მშვიდობა და ნაქვია იმას ავღანეთის და იმის კოფლის აგი წყლის ბაკი მოაგვარებს თურმე ქუთაისში დადგმული აი სისულელი ამას ვამბობ რა რომ ჩვენ მეც ტარიელიც თქვენც და ყველა ჩვენი მაყურებელი უნდა შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე რა რომ ეს ქალაქი არის ჩვენი და არავი ჩვენ გასაკეთებს ხო და რა რაკეთებენ თუ არაკეთებენ კეთილი უნდა ვაიძულოთ რომ გააკეთონ და კეთილი ინებონ და უნდა გააკეთონ ხო აი როგორც მაგალითად ეხა ქეთი ბერძენიშვილი თქვენ ჩვენი კეთი და სხვებთან ერთად აი ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა არ მიყვარს რაღაცა ამ ჩვენი საქმეების აფიშირება მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული და მე თითოეულ ქუთაისს მინდა მადლობა უთხრა ამის სამწუხარო ფაქტი მოხდა სამი ბავშვი გარდაიცვალა წყალტუბო ქუთაისის გზაზე გავაკეთეთ ერთ დღეში საპროტესტო აქცია მიმართეთ სადღაც 200-მდე ხელმოწერა შევაგროვეთ დავაყენეთ ქუთაისი მართლა ფეხზე და დაახლოებით ერთ კვირაში მოყვამას რა ქვია ისა რა ქვია პასუხი ამ ოფიციალური უწყებისგან და ამ გზას უახლოეს მომავალში მოეხედება ხო ანუ ხო არაფერი მოხდა მაგრამ აი ამ რაღაცა როგორ არ მოხდა არა არა სხვა რაღაცას ვიძახი ჩვენი ერთობით ხო არა როგორ არ მოხდა უდიდესი ტრაგედია მოხდა მაგრამ ძალის ხმება დაგიხარჯეთ ბევრი არაფერი არ დაგვიხარჯოს მაგრამ აი მოხდა ის რომ ჩვენ ერთი საქმისკენ გავერთიანდით და მე ვფიქრობ რომ ასე უნდა გავერთიანდეთ თეთრი ხიდისკენ ასე უნდა განმერთიანდეთ სხვადასხვა
აი ბევრი პრობლემა არის მართლა ამ ქალაქში და აუცილებელია რომ ეს ერთობლივი ძალებით მოხდეს მისი გადაწყვეტა. სხვანაირად არ გამოდის რა. მე რამდენი წელი უნდა ვიждდეთ ასე და ველოდოთ რომ ვიღაცა რაღაცას გაგვიკეთებს. არა მე აფეს არ გავუკეთებ, ჩვენ უნდა გავუკეთოთ ჩვენ თავებს და ის მთავრობა თუ არ აკეთებს ჩვენ რაღვინა, უნდა დავდგეთ აგერ ტარიელის თქმის არ იყოს რომ დასაწყისში მეო დოლზე დაკრავისიო, ყველა მისწავლოთ დოლზე დაკრა, დავცხოთ ამ დოლს და ვაცეკოთ ჩვენ დაკრულზე რა. ხო, ყველა პური ამოაცხოთ არა, მე პურემ უნდა ამოაცხოს. პური გეუბნებიან კეთი გწერს რომ ეს შუდობის მონუმენტის სახელით შევავ ისტორიაშიო ისქვერი ბურთი რომელსაც ხო შუდობის მონუმენტი ხა მე ავტორთან მართლა არა არაფერი საძინავლებო სულად არავინ არ გამიგოს მაგრამ ახლა სად ერეკლე და სად ბურთიო ხო და არის როგორ რაღაცა ბურთზე რა უნდა ბურთზე რა უნდა არა ბურთზე რა უნდა შუდობას საინტერესო რა არის სტადიონი ხო არის სტადიონთან რა და დადგეს სტადიონი სტადიონი სპორტი ფეხბურთი ბურთი ისე მაკუჩებზე სიმართლე გითხრა შევოტარია მე რაც ბავშვო ში ხუბები მაგ გასოს ისა დინამო და ისე ნუ ჩამოდიოდნენ სუ ხუბები იყო კაკრას მაგ ადგილებში მაგ კორპუსებთან სუ ეტყობა მაგ გუშემ ადგილებს დაუდგეს აბა რაუდა ჭავჭავაძის კვეთაზე ომს ერთ რაღაცას ვიტყვი ახლა ყველაფერი ყველას დიდი გულს სწოთა რაცა ხასიათი შენს კიდე იმას გავიმეორებ იმიტომ რომ მე თლიას არის ფუნდამენტური და საკითხი თუ ამ საკითხს ჩვენ გადავწყვეტ და ურთიერთპარტივისცემა გვექნება ხო არაფერი პრობლემა შეცდომა ვის არ მოსულია კაცო არც მიქელანჯელოს არა ყველაფერი გენერალური გაკეთებული სოთაშორის და არც მოცას არ დაუწერია ყველაფერი აბსოლუტურად გენერალური რაღაცა გიბეთ წავლოთ ხოლმე შეცდომაზე მაგრამ მე სულ შეცდომაზე უკვე იდიოტიზმია რას ვამბობ როგორ ეს უნდა იყოს თანამშრომლო ქალაქი უნდა აშენოს ქალაქმა რა ვერც მიმერიამ და ვერც ის მე რაღაცა ინიციატივა შეიძლება ძალიან თქო ჩვენაცვალ ანუ რას ვამბობ რომ ეს კავშირი კონტაქტი ჩვენ მუდმივად ერთმანეთთან უნდა გქონდეს შენ უნდა იცოდე რომ ამას ჩემთვის აკეთებ შენთვის არ აკეთებ ახალ და მოდი მე აგიშენებთ ხიდს, ეგე არ მინდა, ესე იგი, მოდი ჩვენ ერთად ავაშენოთ ხიდი, გესმით? ანუ მე თუ არ მონაწილეობ იმაში და შეჩნაკეთებ, რაც ამდა კარგი გააკეთო, მე მადლიერი არ ვიქნები, იმიტომ რომ ჩემი ოფლი უნდა დაიღვარს. ანუ ჩვენ საერთო ძალისხმევაში უნდა ჩავებათ, საერთო ფერხულში და ის ხიდი მარტო შენი სახელი გამდო და ერქოს. ჩვენ ერთობის სახელი უნდა მეც უნდა ვიამაყო იმით რომ ჩემი რაღაც ხელი ურევია მე ჩემი აზრი გამოვთქვი და მე ამას მივეც მარტივი ერთ დღეში შეიძლება ამის გაკეთება ერთი კითხვა გამოაცხადე შე კაი ადამიანო ამა და ამ დღეს ხეთრი ხიდის აღალ პროექტთან დაკავშირებით გამართება ქუთაისლების შეხვედრა მოიქირავე ერთი თეატრის დარბაზი და ვინც მოვა მოვა და რასაც გავ ერთი დღე იქნება ავწონოთ დავწონოთ და ერთმანეთს მოусმინოთ და როგორც იქნება ეს იმიტომ რომ ეს ჩვენია ჩვენ საკეთებელია კი ბატონო მე იყო სამოქალაქო აქტივი შეიქმნას და როგორც ახლა გაშემა აღნიშნა რამდენიმე დიდი კულტურის და დიდი ხელოვნების კი არის ნიჭიერი ხალხი რამდენიმე ერთი ორი მაგრამ რამდენიმე არ უნდა იყოს უნდა იყოს 10 არის რომლებიც საპატიცებული ადამიანია მაგრამ დანარჩენ კულტურის გაგებაში არ არიან საერთოდ რა ასნიშნავს კარგი ეს უკვე სხვა თემა მაგთემაზე თალკე შევიკრიბოთ მე და ვისაუბროთ მაგრამ მე მაინტერესებს მე მაგას რო აზრე იდეები გაუჩნდება და მოდი აუ ეს რა მაგარი ერთმანეთს რო გააცნობენ აუ ეს რა გაია მეორე ეთქვის არცერთი რო აზრზე არა საერთოდ მოდი რა კითხე ვიღაცებს წერალთა კავშირი გაგაკეთე 50 კაცია ხატვარია გაერთიანებული. აჰა. იმათ მაინც კითხეთ რაღაცა გემონების საკითხი, ეგი არ გაარვარ. იცი რა მაინტერესებს, თქვენეული სტატისტიკა თუ გაქვს, მე რაღაცა უხეშად რო თქვა ხე ხო? აი ქუთაისში მაცხოვრებელ ადამიანთა გამოქალაქებს, რამდენს აწუხებთ ესეთი ღმა ღირებულები ბრივი მდგომარეობა? წეხად რო თქვენ ასე სტატისტიკებში და ეგეთი რაღაცა ყველა პანორამაზე, მისტიკაზე ილაპარაკეთ აი ამ თუნდაც იმ პოზიციებზე, რომ ჩვენ არ ვსიამ ისე ჩვენ ქალაქის მერს, საშაკირო თემათი იგდებენ. რამდენს აწუხებთ და რამდენი ფიქრი რო საერთო ამ თემაზე გიფიქრიათ? 100 კაცთან რამდენს ეჯავრება ეს ქალაქი? უფრო ღრმაც ოღონდ. ხო, ამ რაღაცა ერთგვარი ბოღმის მთავარი მიზეზი არის ის, რომ არ ეს ხელისუფლება ხალხისგან არის აბსოლუტურად იზოლირებული, უსკული ახალსა ხელისუფლებაში. ხალხი არენდობა ხელისუფლებას, იმიტომ რომ მიაშია, რომ ისინი არიან სხვები. ვაში როცა თვითონ ქირაობენ და ამ ხელისუფლება არჩევნები რა არის ხო არჩევნები ხო ვიცით რომ ჩვენ ქირაობთ
ადამიანებს, რომ ჩვენი ნება სურვილი და ჩემი გამოყოფილი ფული დახარჯოს, ისე როგორც მე მინდა. ხო ასე ხარ ეს პრინციპი. მე ხარ მომიგონია უნივერსალური პრინციპია, რომელიც დევს ამ სისტემის ფუნდამენტში, ხო? მოიცა რა, ჩამოდი ცოტა ხიდან არა ხარ შენ და ეს რა, მე მოგიყვანენ. ნუ ახლა პირობითად ამბობ ეს ხალხიც იმდანად ინერტულია და ეს ხო აძლევს საშუალებას ახლა მიზანს უნდა აკეთოს, მაგრამ მაინც შენ თვითონ ხო უნდა გააცნობიერო შენი როლი და ფუნქციაგაც. არის მაგინერტულობასაც აქ მე ხა მესმის გაჭირვება უამრავი პრობლემა და არის, მაგრამ როგორც სპინოზა ამბობდა, ნებისმიერ განსაზღვრება ეს უარყოფა თავისთავად კრიტიკის გარშე არაფერი არ გამოდის, საერთოდ და უნდა შეეგუოს კრიტიკას. ხო კრიტიკა ჯანსაღი კრიტიკა პირიქის სტიმულია, რომ მეორე დღე უფრო უკრიტიკო გახდე. ესა კრიტიკის გარშე კრიტიკა უნდა იყოს, კაცო კრიტიკა არის. მე რაღაც გვაკრიტიკო. ვერაფერს ვერ დააფუძნებ, ვერაფერს ვერ იტყვი ახალს ისეც, რომ რაღაც არ უარყო. ეს არის ორჯერ ორი ლოგიკის მთავარი ფორმულა, ამიტომ ეს კრიტიკა ვერ მეიცილებ თავი. ჩვენ ხარ, ჩვენ რომ მოგცეთ ნება, რომ მოგცეთ უფლება, უბრალოდ იმამდე ვილაპარაკებ და ეს უწყვეტ რეჟიმში მოხდება, მაგრამ სამწუხაროდ ჩარჩოები აქვს ამ ყველაფერს, ციტი ერთი საათი. ხო, დავამატებეთ რაღაცას, რაც მინდოდა რომ მეთქვა, ხო, ანუ რა არის, იცით რომ ყველაფერს აი თქვე რაც ახსენეთ ტარიელმა, რაც თქვა, ნუ არის ნიჰილიზმი არის ზოგადად ყველა მთელ ქვეყანაში, ადამიანებს ელემენტარული აი მართლა სიცოცხლისთვის გადა ჩენა და რაღაც არსებობისთვის გადარჩენისთვის იბრძვის რეალურად იბრძვიან ადამიანები და ამ რეალობაში ცოტა რთულია რომ რაღაცა ესთეტიკაზე, ხელოვნებაზე, რაღაც ქალაქის იერსახეზე, როცა ადამიანს ის იმაზე აქვს საფიქრალი რომ რა მეიტანოს სახლში, რო თქვა შვილი არ მშიერი არ დარჩეს, ამ რეალობაში ალბათ რთულია ბევრი რაღაცა და ამით ბოროტაც არგებლობს ჩვენი პოლიტიკური კლასი და ასევე ბიზნეს კლასი და ეს ერთგვარად ესე შეკრული რაღაც დრაკონივით არიან ადამიანების წინააღმდეგე. ეს არ არის რაღაცა მითოსი, ეს არის ჩვენი რეალობა და ამას მოყვება ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც მართლა გადის ადამიანის სიცოცხლეზე სამწუხაროდ. თუმცა მე მჯერე ერთი რაღაცის და მართლა ვიცი, რომ ამ ქალაქში ადამიანები ვინც ცხოვრობენ, ეს ქალაქი მართლა ძალიან უყვართ. წინააღმდეგ შემთხვევაში იმ ბევრი პრობლემის და იმ ბევრი გაჭირვების მიუხედავად ისინი აქ არ იქნებოდნენ. ნუ რა თქმა უნდა, იმათაც უყვართ და მათ შორის მეც, ვინც ამ ქალაქიდან თქვა საცხოვრებლად სხვაგან წავიდა. თუმცა არის ერთი რაღაცა რა, რომ ქუთაისი ყოველთვის ჩემი აზრით და ალბათ ყველას აზრი არის ასეთი, რომ უნდა იყოს რაღაცა ერთგვარი და ამას არ ჭირდება რაღაცა ხელოვნური იარლიყის მიწებება რა, როგორც თქვათ კომუნისტების დროს მიეწერა რაღაცა ინდუსტრიის მაშინ, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ინდუსტრიალიზაცია და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ქარხნები, მე საპარლამენტო ქალაქი, ნუ რა თქმა უნდა თავის დროზეც არავის არ უკითხავს ეს სტატუსი, რომელიც თქვათ მიეწება კი არა კონდა რა საპარლამენტო და ქალაქი. ეხლა სტატუსი გვაქვს, საფიქრებო ხარ? ხო და მაგას ვიძახი რა, რომ ეს ქალაქი და ტარიელიც ალბათ დამეთანხმება, ყოველთვის იყო რაღაცა ინტელექტუალური ცენტრი და აუცილებელია რომ ეს იდეა არ დარჩეს იდეათ და ის რაღაცა ესეც საღლიცინო თემაა, რომ ეს ჭაობები არის იმ ადგილას და ეს საუნივერსიტეტო ქალაქი, რაც მართლა ძალიან კარგი იდეაა, როგორც იდეა, მოდი ვთქვათ, მაგრამ მაგას ჭირდება განხორციელება რა და ამიტომ ვამბობ რა, რომ აუცილებელია რომ ვინც ამ ქალაქში უნივერსიტეტია, რომ პარლამენტი უფრო ეს რა ქვია რთული სტრუქტურა და ადვილი ძნელი, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტი არის ტაძარი. არა, უნივერსიტეტი არის ტაძარი ჩვეულებრივი, რომელსაც ჭირდება სამწუხაროდ ვერ აშენდა. ჯერ ერთი განათლების სისტემაზე თუ გააკეთებთ, მე მაგ უნივერსიტეტებზე მე მაგით ცალკე ვილაპარაკებ. ხო არა, იმაში ხო თან ხვდებით, რომ ამ ქალაქს მართლა ქონდა ეს იდეა წარმოშვა სხვადასხვა ეს მე მგონი ბიბიმ თქვა ლევან ბიბილეიშინმა, მოდით გადმოვიტანოთ ქართული კინო სტუდია წყალდუბოში, ანუ აქეთ და ქუთაისში გავხადოთ კინო, ის რა ქვია კინო ცენტრი, ქართული კინოს ხო ცენტრი რა, სადაც არის ფანტასტიკური ეს ქართული კინო რას აკეთებს, სადაც არის ეს კიდე აბსოლუტურად სხვა თემა, ინტელექტუალური ცენტრი რა, მაგას ვამბობ რა თქმა უნდა. აი იმ ინიციატივას, აი მიღებულ შედეგს რაც წეღან ახსენენ თბილისი წყალდუბო ქუთაისის გასამ მიმართებაში, რომელსაც შედეგი მოყვა, აი კიდე ერთი ძალიან მაგარი მაგალითია იმისა, რომ ერთად გომ არ უნდა პათეტიკურად ჩამოთვალოს ახლა და გამომივიდეს, აი ეს აღწკინებული ერთად გომ არა პათეტიკური
вообще არა ძალიან ის არის რა ქვია რომ უნდა ვიდგეთ აბა რა უნდა ეთიკურად არ მიდა ჩამოთვლა ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება მართაც ყოფილს და მე ბევრი მაგალითი არსებობს ამისი ნუ ფლატ გიგანტურ ხულებს არის რა თუ არ შევეჯე ერთად მივხედო თეთრიც და ხოთი ხე მაგალითად პარლამენტი ვერ დავტოვეთ და პარლამენტში დავაგეთ მესმის რომ ხელისუფლება არის საიტანში და შეხოთ სერიოზული ფული დახარჯამ ის განხორციელებაში ვერც განახორციელ ჯერ საერთოდ მე ეჩება რომ იმ მე არ მინახია პროექტი, მაგრამ იმ პროექტში სადაც ქვები უნდა დადგმულიყო, იქ რკინას რა უნდა, მე აზე არა ვარ. აი, უბრალოდ წარმოიდგინეთ ქვა და რკინა ერთად. ერთად. ყველა მას მინა, თარდაგავზე. მინა, ქვა, რკინა. ჩემი აზრით ეს პროექტი რო არ გამოვიდა, ეს საუცფათოდ მე მგონი ეს ამ ფოლადის ფილების დამონტაჟება მერე უცვათ სამონტაჟოთ თუ არა ლოგიკური აბსოლუტურად და არ ედრება ვიღაცამ დაელახა ლოგიკა ჩვენ არ ხედავთ ლოგიკა ვიღაცამ შოლა ფული ჩვენ დავაგეთ აი მოდი ბარემ ახან უსაფრთხოებას ერთი წინადადებითაც დარიელ ისიც თქვათ რომ ღმერთმა ნუკნას რომ აი ხო თქვით ჩვენ შევიკრიბეთ ტრაგიკული რაღაცის გამო ხო და ამის მერე მოხდა ამ გზისთვის მიხედვა ღმერთმა ნუკნას რომ აი უბედური შემთხვევა მოხდეს მართლა ამ თეთრ ხიდზე რა მერე რა მოხდება ხო ამიტომ სანამ რაღაცა თავში სახლელად გვექნება საქმე აუცილებელია რომ ეხლა მართლა მოვილაპარაკოთ რაღაცეებზე და ჩვენ ისევ ჩვენ ხალხმა გავაკეთოთ მათი გამოყენება ამბობენ ახალი ტენდერი ცხადდება და ხელახლა უნდა მოხდეს კიდე აღსული ხიდის ხალხი უნდა გაიჯანდაბა შემოვილოთ კაცო ეს დანახარჯი ფული და არავის არ მაშობით გამოვეკიდებით კარგი შევსტიკ ვერ გავითვალისწინეთ რაღაცეები ხო ხო მაგრამ მომავალ სამომავლოთ ეს უნდა გამოსწორდეს ნამდვილად უთუო თუ სათუოც უნდა გამოსწორდეს და უბრალოდ ამ გამოსწორების ზერზე დაუცვათ რაღაცა გამოსწორდეს და შეიძლება მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა რომ მოგახსენოთ რა ასეთი ჩქეფარე სიცოცხლის თავზე და საქმიანი საუბრისათვის რომელსაც ალაგალა გერია მართალია ცოტა ხუმრობა ცოტა გაკენწვა ცოტა ის ტკივილებით გამოწეული ეიფორიები და ემოციები მაგრამ რასიზამ ჩვენ ყველერთ არ შეგვიძლია გემშტობები და მორიგ საინტერესო თემებამდე ასე ფაქტ მადლობა მადლობას ისევ კიდე ერთხელ გასმენელს და წარმატებები კარგად ჩაგებოდეთ მადლობა დიდი იმედით გემშტობებით რომ მომავალ შეხვედრას უკვე გამოსწორებული ამბები შევდგა მოთმინებით კარგად